მოაჩემი მასწავლებელი კაცი იყო, სკოლის დირექტორი იყო, ხან სასწავლებელი გამფე, ხან სკოლის დირექტორი, რუსულ ენას და ლიტერატურას ასწავლიდა და კარგი მცოდნე იყო, ძალიან კარგი მცოდნე, განსაკუთრებით ქართულზე აღარ ლაპარაკობ, ქართულ ლიტერატურაზე, რუსულ ლიტერატურის და მithქვამს კიდეც თქვენ კოლეგებთან შეხვედრის დროს, სხვა დროს, რომ ტოლსტოელი იყო, ესე იგი ტოლსტოის შემოქმედებას იცნობდა ბრწყინვალედ და ძალიან უყვარდა. და მეც მახსოვს ხშირად დამიძახებდა აი მიაქცია ამ ფრაზას, როცა უკვე სკოლაში წავედი და ესა მიაქცია ამ ფრაზას ყურადღება. ტოლსტოის იდეები და ტოლსტოის აზრები თლად არ უთავსდება ბოლშევის, მაინც ეს ახან სკოლაში იყო, სკოლის დირექტორი იყო და სხვა, უფრო მეტად სწამდა ის, რასაც მაშინ ქვეყნის ხელმძღვანელობა ამბობდა. და სხვების იქ ძმების, კონსტანტინე და სხვების რო შემოერთებოდნენ, ძალიან ცხარე კამათი იმართებოდა ხოლმე. ახლა ხელით გაწევა არ ყოფილა, მაგრამ ძალიან ცხარე კამათი და მიკვირდა ესენი ამის შემდეგ როგორ უნდა დაელაპარაკონ ერთმანეთს, მაგრამ მერე საღამოს ჩვეულებრივად ან მეორე დილი ჩვეულებრივად შეხვდებოდნენ და ჩვეულებრივი საუბრები გრძელდებოდა. ეს რაც მახსოვს. საუბრებში არ ვერაოდი და კამათში არ მონაწილეობდი, მაგრამ მე ერთი ფრაზა დამახსოვრდა, სწორედ იმ აკაკის. ვეხმარებოდი, ყანის თოხნაში ვეხმარებოდი, იქნებოდი ალბათ 7 წლის, 8 წლის თუ რაღაცა. ხო და აი თავისთვის ლაპარაკობდა რაღაცას ის ბიზაჩემი. ასე არ უნდა იყოს მოწყობილი ეს ცხოვრება, ხო და აფა როგორ უნდა იყოს მეთქი. ეხლა როგორ გაგაგებინო აი სოციალ-დემოკრატები რო დარჩენილიყვნენ ხელისუფლების სათავეში, სხვანაირი ცხოვრება იქნებოდა, სხვანაირად ვიცხოვრებდი ჩვენ მაშინ. ну ახლა ეს ჩემთვის თლათ მისაღები არ იყო, მამაჩემი ასე არ ფიქრობდა თლათ. თუმცა სოციალ-დემოკრატებთანაც მეგობრობდა და თანაუგრძნობდა მათაც. უცებ სოფელში ну ახლა ჩვეულებრივი ნორმალური ხალხი ცხოვრობდა, კოლონიური თავმჯდომარე იყო მაგალითად, ესეთი სასიამოვნო კაცი, მცოდნე, მიწის დამუშავებაც იცოდა და მოსავლის მოყვანისესი და ყველაფერი, საბჭოს თავმჯდომარე. მამაჩემთან ესენი მეგობრობდნენ. ახლო იყვნენ მამაჩემთანაც, ბიზაჩემთან, სხვებთან და პატივისცემდნენ ძალიან. უცებ გაქრეს ხალხი. ისკერა ბრიგადირების კი 2-3 ბრიგადირი დააპატიმრეს და წაიყვანეს. 1-2-3 მასწავლებელი წაიყვანეს. ესე იგი სოფელმა ნაკლებად კი არ განიცადა რეპრესიები ვინმე ქალაქ მაშინ. და იქ შეიძლება უფრო იოლიც იყო ეს, იმიტომ რომ ახლა სოფელში სამდე ეჩივლა კაც. ერთმა მისმა მოსწავლემ, ყოფილმა მოსწავლემ, რომელიც მუშაობდა რაიონში, სწორედ ამ სისტემაში, შეატყობინა. რომ ამბროსი შენი საკითხი გადაწყვეტილია და თუ რამე შეგიძლია თავს უშველე. ესე იქაც იყვნენ ადამიანები ალბათ, რომლებიც თლიდან რომ ცოდვას ჩადიან ძალიან სერიოზულ ცოდვას და დანაშაულ ადამიანებს ტანჯავდნენ. და აი მაშინ სხვა შორის ძალიან ისე ჩქარა, ძალიან კარგად მახსოვს, დედაჩემს გადაულაპარაკა, რაღაცა მამაჩემმა, დედაჩემმა გამოუტანა ცოტა რაღაცის ყველი, ჭადი, რაღაცები შეუხვია. ხო და წავიდა მამაჩემი, საწავიდა არ მითხრეს. გავიდა რამდენიმე დღე, 3 დღე, 4 დღე თუ 1 კვირა, ეხლა არ მახსოვს ზუსტად, იცი? კარგა ხანს ვერ ხედა მამაჩემს, ვეკითხები დედაჩემს სად არის, საქმეზეა წასული და მოვა, ჩქარა მოვა. და მე სწორედ ამას დაემთხვა, ახლა ეს ბედნიერი შემთხვევაა თუ რა შემთხვევა არ ვიცი, ის როცა ითქვა სტალინის მიერ, რომ ბევრი უდანაშაულო ადამიანები
დანაშაულო ადამიანები არ უნდა დააპატიმროთ, ნათესეები არ უნდა დააპატიმროთ და სხვა. და დაიწყო შერბილება. აი სასტიკი პოლიტიკის შერბილება დაიწყო. ეს იყო თვალწდები ან 38 ან 39 წელი. ნუ მე ეთყობა და შემაიცოდა სად უნდა ყოფილიყო, სად იმალებოდა ტყეში. ჩვენ ნახევრად ტყიანი იყო ჩვენი ადგილი, ტყეები იყო, დიდი ტყეები. ხო და ნუ ეთყობა მიაწვდი ნახმა და მე მობრუნდა სახლში. 1-2 დღე სკოლაში არ წასულა, მაინც ელოდა რაღაცას და მე ჩვეულებრივად წავიდა სკოლაში და მეც ამოვისუნთქე.